სახალხო დამცველის აპარატმა სამედიცინო დაწესებულებების მონიტორინგის დროს ინფექციის პრევენციისა და კონტროლისთვის საჭირო ინფრასტრუქტურის ფუნქციონირების და პროცესის დარღვევის ცალკეული შემთხვევები გამოავლინა. მონიტორინგმა აჩვენა, რომ არც ერთ შემოწმებულ სამედიცინო დაწესებულებაში არ მიმდინარეობდა ხელის ჰიგიენის ღონისძიების დაცვის სისტემური მონიტორინგი. შემოწმებული დაწესებულებებიდან 5-ში ერთ-ერთ ყველაზე მწვავე პრობლემად მაღალი და ძალიან მაღალი რისკის ზონებში ვენტილაციის სისტემების გაუმართავობა გამოიკვეთა, რომელიც საიზოლაციო სათავსოებიდან ინფექციის ჰაერით გავრცელების რისკს ზრდის. სამედიცინო დაწესებულებებში სასტერილიზაციო სივრცე უმეტესწილად არ ყოფილა სათანადოდ მოწყობილი. 5 დაწესებულებაში გამოვლინდა ინსტრუმენტების სტერილიზაციის წინარე დამუშავების პროცესის უხეში დარღვევები. გასტერილებული ინსტრუმენტების მდგომარეობა ასევე არ შეესაბამებოდა დადგენილ სტანდარტებს. ასევე უგულებელყოფელი იყო სამედიცინო თეთრეულის რიცხვის დამუშავების შენახვისა და გამოყენების მოთხოვნები. გასულ წელს ყაზახეთიდან საქართველოში შემოსულმა სავალუტო შემოდინებებმა თითქმის მილიარდ დოლარს მიაღწია. ამის შესახებ TBC კაპიტალის კვლევაში აღნიშნული, რომელიც ბიზნეს ასოციაციაში გამართულ შეხვედრაზე წარადგინეს. შეხვედრაზე ყაზახეთსა და საქართველოს შორის ეკონომიკური ურთიერთობები და შუა სატრანსპორტო დერეფნის განვითარების საკითხები განიხილეს. როგორც ყაზახურ-ქართულ ეკონომიკურ გაერთიანებაში აცხადებენ, საქართველოს აზერბაიჯანისა და ყაზახეთის მიერ დაფუძნებულმა ერთობლივმა კომპანიამ ხელი უნდა შეუწყოს შუა დერეფანში გადმომისამართებული ტვირთების შენარჩუნებას. საქართველოზე გამავალმა შუა სატრანსპორტო დერეფანმა განსაკუთრებული აქტუალობა მას შემდეგ შეიძინა, რაც უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ტვირთების ნაწილი სწორედ საქართველოს მიმართულებით გადმომისამართდა. შარშან ცნობილი გახდა, რომ სამი ქვეყნის რკინიგზამ საქართველომ, აზერბაიჯანმა და ყაზახეთმა ერთობლივი საწარმო დააფუძნეს, რომელიც ტვირთებს ერთი ფანჯრის პრინციპით მოემსახურებოდა და გადამზიდავებს ერთიან სატარიფო სისტემას შესთავაზებდა. როგორც ყაზახურ-ქართულ ეკონომიკური გაერთიანების ხელმძღვანელი გიორგი ჯახუტაშვილი აცხადებს, მისი ინფორმაციით ჯერჯერობით სამი ქვეყნის ერთობლივ კომპანიას მუშაობა ოფიციალურად არ დაუწყია, თუმცა აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ერთიანი ხედვის და ტარიფების შემუშავებაზე. გიორგი ჯახუტაშვილი აცხადებს, რომ მსგავს პროექტებს დიდი მნიშვნელობა ექნება იმისთვის, რომ ჩვენს დერეფანში გადმომისამართებული ტვირთები შევინარჩუნოთ. ამასთან გიორგი ჯახუტაშვილი აღნიშნავს, რომ ფოთის პორტში უკვე დაიწყო ყაზახური ინვესტიციით განხორციელებულმა ახალმა ლოგისტიკურმა ტერმინალმა მუშაობა, რომელმაც ასევე ხელი უნდა შეუწყოს დერეფანში ტვირთების მოზიდვას. როგორც კერძო სექტორი აღნიშნავს, შუა დერეფნის კონკურენტუნარიანობის გასაზრდელად აუცილებელია ისეთი პროექტების დროულად დასრულება, როგორებიცაა სატრანსპორტო დერეფნის გაციფრულება და რკინიგზის გამტარუნარიანობის გაზრდა. საერთო სატარიფო პოლიტიკა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, ვინაიდან სამი ქვეყნის გავლა, მათ შორის კასპიის ზღვის გავლა, არის ერთ-ერთი გამომწვევი სატრანსპორტო ლოგისტიკურ საკითხებს შორის. ეს ინფრასტრუქტურა იქნება თუ ეს იქნება სერვისები. ამიტომ სახელმწიფო კომპანიებმა და სახელმწიფო კომპანიების დაფუძნებულმა სარკინიგზო კომპანიებმა გადაწყვიტეს, რომ უშუალოდ ერთი მენეჯმენტ კომპანია შეექმნათ, რაც ყველანაირ ასეთი სერვის და ტარიფის მორგებას და ესე ვთქვათ გაადვილებულ სერვისს შესთავაზებდა ბიზნესს. ეს საკმაოდ კარგი პრაქტიკა არის, მე ვფიქრობ, და ძალიან ხელშეუწყობს ტვირთების გადაზიდვას. ამ ეტაპზე რა თქმა უნდა გაზრდილი არის ტვირთებმა. ჩემი წარმოდგენით ამ კომპანიის მიზანი და ფუნქციონირება ზუსტად თანხვედრაშია იმიზანთან, რომ ამ მოზღვებული ტვირთის დიდი ნაწილი დავტოვოთ ჩვენს კორიდორში. საერთო ოპერატორი კომპანია რისთვის შეიქმნა და რა მიზნებია, ვფიქრობ, გააადვილებს და კოორდინირებულს გახდის ურთიერთობას აი ამ შუა დერეფნის განვითარებისთვის, ვინაიდან იცით, ჩვენ სატარიფო პოლიტიკის ნაწილში ეს ისედაც არსებობს, თუმცა მეტი ეფექტიანობისთვის საჭიროა ის, რომ ერთიანი კომპანია იყოს საოპერატორო დონეზე წარმოდგენილი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ამ პოტენციალს ის კარგად აითვისებს, რომელიც არის შუა დერეფნის მიმართულებით. სტრუქტურების მომსახურების კუთხით საჭირო არის ყველა ინფრასტრუქტურული კომპონენტის და ინფრასტრუქტურული პროექტის თავდროული დამთავრება, იქნება ეს ავტობანი, იქნება ეს საპორტო ინფრასტრუქტურის დაგვილება, სარკინიგზო შესაძლებლობების გარდა, რომელიც ვფიქრობ ამ წელს უნდა დასრულდეს. იმიტომ რომ ხერხემალი, რა თქმა უნდა, ეს არის ინფრასტრუქტურა. უკრაინაში დაწყებული ომის შემდეგ საქართველოსა და ყაზახეთს შორის ეკონომიკური კავშირები მხოლოდ სატრანსპორტო ლოგისტიკურ ნაწილში არ გაზრდილა. ბოლო ხანებში ყაზახეთი საქართველოსთვის ერთ-ერთ მთავარ საექსპორტო ბაზრად იქცა. კერძოდ, გასულ წელს საქართველოდან ყაზახეთში 700 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების პროდუქცია გავიდა ექსპორტზე. მათ შორის ექსპორტში დიდი წილი მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტს უჭირავს. მთლიანობაში კი გასულ წელს ყაზახეთიდან საქართველოში შემოსულმა სავალუტო შემოდინებებმა ისეთი მიმართულებებიდან, როგორიცაა ექსპორტი, ინვესტიციები, ტურიზმი, ფულადი გზავნილები თითქმის მილიარდ დოლარს მიაღწია. ძირითად მაჩვენებლებში, რასაც ვუყურებთ, ეს არის საქონლით ვაჭრობა, პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და ტურიზმი. ხედავთ, რომ წლიდან წლამდე მზარდი არის დინამიკა, ძირითად ნაწილებში ეს არის, რაც შეეხება ყაზახეთიდან საქართველოს მიმართულებით.
ძირითად პოტენციალზე თუ ვისაუბრებთ, ალბათ საინტერესო იქნება ტურიზმს რომ გავუსვათ ხაზი, რადგან როგორც აღნიშნეთ, ეს არის ყაზახეთი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალმხარჯველი ვიზიტორი საქართველოსთვის და ჯამურად რომ შევხედოთ, გამყვანი ტურიზმის დაახლოებით 1.5%-ს შეადგენს. ეს რომ დავუკავშიროთ იმ ფაქტორს, რომ საკმაოდ ბევრი პირდაპირი ფრენები არის ყაზახეთსა და საქართველოს შორის, გვჯერა რომ პოტენციალი საკმაოდ დიდია ამ ნაწილში. ყველას დიდი პერსპექტივა, ალბათ, ისევ იმ დარგებში, სადაც ვართ, ფინანსური სექტორი, უძრავი ქონება, უძრავ ქონებაში ტურიზმი, ტურიზმის სფეროები და რეგიონები, ვინაიდან ყაზახეთიდან ძალიან მზარდია ტურიზმი, ნომერ პირველია ზრდაში ყაზახეთიდან, როგორც ის ვთქვათ. ზრდის კოეფიციენტი შესაბამისად მათვისაც ცხადია ინტერესი იმ მიმართულებას, სადაც ბევრი ყაზახი მიფრინავს. ლოჯისტიკური სერვისები და ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის და მათი ინტერესის სფერო. ამიტომ ყველა ამ მიმართულებით ცხადია ჩვენ ყურადღებით უნდა ვიყოთ ძალიან ზრდადია საქართველოსთან მინერალური წყლების და წყლების ექსპორტი, მათ შორის შაქრიანი წყლების. შესაბამისად, ქართულმა ბიზნესმა ამასაც უნდა მიაქციოს ყურადღება და აქტიურად დაიწყოს საექსპორტო ბაზრის მოთხოვნა, შესწავლა. ყაზახეთი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთვის ტრადიციული ბაზარია ცენტრალური აზიის ქვეყნები ზოგადად და მათ შორის ყაზახეთი ყველაზე ისეთია უფრო განვითარებული, მოსახლეობის რაოდენობა დიდია, ჩვენთვის საინტერესო ბაზარიც საინტერესოა და მზარდია და ამის გამო უფრო აქტიურად ვუშაობთ ყაზახეთის ბაზარზე. საქართველოსში მოქმედმა კომერციულმა ბანკებმა ეროვნულ ბანკს 2024 წლის პირველი კვარტლის ფინანსური ანგარიში წარუდგინეს. დოკუმენტის თანახმად ბანკებმა ვალუტის კონვერტაციის ოპერაციებიდან ჯამურად 155 მილიონი ლარის შემოსავლები მიიღეს. ეს თანხა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 18 მილიონ 500 000 ლარით ნაკლებია. ბანკების მიერ გამოქვეყნებული შედეგების თანახმად ვალუტის კონვერსიის ოპერაციებიდან ყველაზე დიდი 73 მილიონ 800 000 ლარის მოგება საქართველოს ბანკმა მიიღო. 64 მილიონი ლარის მოგება TBC ბანკმა, ხოლო მესამე ადგილზე პაშა ბანკი 3 მილიონ ნახევარი ლარით, მეოთხე პოზიციას კი 3 მილიონი ლარით პროკრედიტ ბანკი იკავებს. 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოსში მოქმედმა კომერციულმა ბანკებმა 712 მილიონი ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 124 მილიონი ლარით, ანუ 21%-ით მეტია. ეროვნული ბანკისთვის წარდგენილი ფინანსური ანგარიშის თანახმად სექტორის მთლიანი მოგების 87% ორ უმსხვილეს ბანკზე მოდის, ხოლო სამი წამყვანი ბანკის მოგება მთლიანი სექტორის მოგების 91%-ს შეადგენს. დამოუკიდებლობა, პროფესიონალიზმი და ეროვნული ბანკისთვის სარგებლის მოტანა. ამ სამი კრიტერიუმით ფასდებიან კანდიდატები, რომლებსაც ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობა სურთ. პრეზიდენტის სასახლეში გამართულ გასაუბრებაზე მათთან მთავარი კითხვა მარეგულირებლის დამოუკიდებლობას ეხებოდა. ყველა მათგანი თანხმდება, რომ ცენტრალური ბანკი მიუკერძოებელი უნდა იყოს. რამდენიმე მათგანმა პირდაპირ თქვა, რომ არავის მითითებას გაითვალისწინებს. მოუკიდებლობა ნიშნავს იმას, რომ მონეტარული პოლიტიკა, რომელსაც ეროვნული ბანკი ატარებს, იყოს მიუკერძოებელი და მას ქონდეს, ასე ვთქვათ, ემსახურებოდეს იმ მიზნის მიღწევას, რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს. ეს არის ფასების სტაბილურობა, ამაზე უნდა იყოს ორიენტირებული. უფრო მეტიც, მიმდინარე ეროვნული ბანკის საბჭოს წევრებს შეიძლება ვთქვათ, ვიწრო ფუნქციები აქვს და შესაძლოა ამ ფუნქციების კიდევ უფრო გაზრდა. არსებობს მომენტები, სადაც არის კონსულტაციების საჭიროება ხელისუფლების სხვადასხვა შტოსთან. განსაკუთრებით არის კონსულტაციების საჭიროება, თქვათ, ფინანსთა სამინისტროსთან, ბიუჯეტირების სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართულებით, დეფიციტის განსაზღვრასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თუმცა კანონი ცალსახად ამბობს, რომ ეროვნული ბანკი აქვს ავტონომია. თუ გვინდა ჩვენ რო კონდეს სწორი ეფექტური მონეტარული პოლიტიკა და ის განმახორცებელი ორგანო, აუცილებლად უნდა კონდეს დამოუკიდებლობა უზრუნველყოფილი ეროვნულ ბანკს, ცენტრალურ ბანკს. კომისიის წევრებმა რვავე კანდიდატს სავალუტო ფონდთან არსებულ ვითარებაზე სკითხეს. კანდიდატები აცხადებენ, რომ IMF-ის შეჩერებული პროგრამის აღდგენა მნიშვნელოვანია. მათი ნაწილის თქმით, ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების კვალიფიციური კადრების შევსება პროგრამის აღდგენისთვის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. სავალუტო ფონდთან ურთიერთობის დალაგება რახანაც არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი საქართველოს ეროვნული ბანკისთვის და საქართველოსთვის მთლიანად. ვთვლი, რომ მაქვს ის კონტაქტებიც, გამოცდილებაც, უნარებიც, რომ სავალუტო ფონდთან ურთიერთობას
ყოველ შემთხვევაში ჩემ თავზე თუ არ ავიღებ რომ მე აღვადგენ ამ ურთიერთობას, ძალიან დიდი როლი შევიტანო ამ პოზიტიურ ურთიერთობაში. დღეს იქ არის მხოლოდ 5 წევრი, ფორმალურად საბჭო კი არის უფლებამოსილი, მაგრამ რადგან ამ 5 წევრიდან 3 არის აღმასრულებელი და ორი არის აღმასრულებელი, ფორმალურადაც კი მისი უფლებამოსილების თუ ლეგიტიმაციის ხარისხი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ვფიქრობ ამ ეტაპზე ერთადერთი გამოსავალი, ერთ-ერთი გამოსავალი ყოველ შემთხვევაში არის ეს საბჭოს შევსება კომპეტენტური ადამიანები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა შეკითხვაზე, რაც ასე ვთქვათ, წარმოიშვა თუნდაც ბოლო დროს, ასე ვთქვათ, გაეცეს ამწურავი პასუხი და მიღებული იყოს ის ქმედებები, რაც საჭიროა. Ну, პირველ რიგში ვფიქრობ, რომ საბჭოს მონიტორინგ ფონდს დადებითად შეაფასებს იმას, რომ საბჭო სრულად იქნება დაკომპლექტებული. ორბელიანების სასახლეში გამართულ გასაუბრებაზე 4 პრიორიტეტით მივიდა არჩილ იაგობაშვილი. ევროინტეგრაციის ხელშეწყობა, ლარიზაცია, ციფრული ლარის ხელშეწყობა და საბჭოს მართლად ქცევა მიაჩნია მას მნიშვნელოვან საკითხებად. პირველი, რასაც ეროვნულ ბანკში ეკატერინე ღაზაძე შეცვლიდა, ფუნქციების გადანაწილება და გადაწყვეტილებების მეტი გამჭვირვალობა. ერთ მოადგილეს ექვემდებარება 16 დეპარტამენტი, მეორეს ვიცე-პრეზიდენტს ორი, შემდეგსაც ორი, ანუ დავიწყოთ ფუნქციების გადანაწილება ისეთი ფორმატით, რომ ისინი ჰარმონიულად გადაეწყოს. დავიწყოთ, ვთქვათ, აი აქედან დავიწყებთ. საზოგადოებისთვის არ არის გასაგები, როგორ ხდება გადაწყვეტილების მიღება და რანაირად ხდება გადაწყვეტილების მიღება რაღაც საკითხებთან. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ეროვნული ბანკი ევროინტეგრაციის პროცესს შეუწყოს ხელი ეკონომიკისათვის. მეორე პრიორიტეტი, რომელიც ჩემს სამოტივაციოში აღნიშნეს, არის ციფრული ლარის პროექტის ხელშეწყობა. მესამე, ლარიზაციის პოლიტიკა. მეოთხე პრიორიტეტი, ეროვნული ბანკის საბჭო მაინც უნდა გახდეს მართველი საბჭო. კანდიდატების შერჩევის მეორე ეტაპი დასრულებულია. ახლა სალომე ზურაბიშვილმა კომისიის მიერ წარდგენილ კანდიდატებს უნდა გადახედოს და პარლამენტს სასურველი კანდიდატები წარუდგინოს. ზურაბიშვილის გადაწყვეტილება ცნობილი თვის ბოლომდე გახდება. კანდიდატები, რომელზეც შევთანხმდებით, ისინი წარედგინება პრეზიდენტს შესაბამისი ქულებით, რეკომენდაციის სახით, რათა პრეზიდენტმა საბოლოო გადაწყვეტილება თავად მიიღოს, ვის წარუდგენს პარლამენტს, ვინც არა. მაგრამ თუ რომელიმე კანდიდატზე ამ 8 წევრიდან კონსენსუსი ვერ შედგა, ცხადია ის ასახვას პოვებს, მიუხედავად იმისა, რომ დღემდე ვაკანტური არის 4 პოზიცია საქართველოს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრად. პრეზიდენტს შეუძლია წარადგინოს 4-ვე 8-დან ან ნევათ 28-დან. სალომე ზურაბიშვილისგან კანდიდატების წარდგენას ელის ოპოზიცია. მართველი გუნდის ოპონენტების ნაწილი დარწმუნებულია, რომ უმრავლესობა მხარს მხოლოდ მათთვის მისაღებ კანდიდატებს დაუჭერს. ეროვნული ბანკის საბჭოს მსურველებზე შეფასებისგან ქართულ ოცნებაში ჯერჯერობით თავს იკავებენ. მათმა ნაწილმა კანდიდატები და მხოლოდ ერთი, ვახტანგ ჭარაია იცნო. ვლად მხოლოდ ერთს ვიცნობ, რომელიც ჩემი სადოქტორო დისერტაციის ხელმძღვანელია და მისი პროფესიონალიზმის გამო მოხდა, იმიტომ რომ ეკონომიკური მიმართულებით მაქვს მე სადოქტორო ნამუშევარი და შესაბამისად ერთ-ერთთან უშუალო გადაკვეთა მაქვს და ვიცი მისი პროფესიონალიზმის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანაში მაკროპოლიტიკა და ფინანსური სტაბილურობა. ეროვნული ბანკი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუცია არის ამ მიმართულებით, ამ კუთხით ქვეყანაში მდგრადობის სანარჩუნებლად. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია საბჭო იყოს დაკომპლექტებული პროფესიონალებით. კითხვა იყოს რელევანტური. მე რა რომ დეპუტატი ვარ, ეს არ ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველაფერზე რაღაცა რაც პროცესი მიმდინარეობს, ამომწურავი ინფორმაცია უნდა მქონდეს. ხა მაგვარებს შეიძლება ერთი გვარი ვიცოდე ვინ არის და რომელი გვარი იცით. ანუ კითხვას მიწონოთ ბატონო ირაკ. რა თქმა უნდა, რა ეხა მეუბნებით იმას, რაც არ არის არც პარლამენტში ჯერ შემოსულა. როგორი უნდა იყოს ეს კანდიდატი? ეს არის ცი? უნდა უნდა იყოს დიმიტრი გელოვანი, ქართული, ასე ვთქვათ, იქიდან თუ ვიმსჯელებ. როგორი უნდა იყოს? თუ ისეთ კანდიდატები იქნა წარდგენილი, რომლებიც გავლენის ქვეშ არიან ქართული ოცნების, მაშინ ხარბაჭერილი იქნებიან. თუ ნეიტრალური კანდიდატები იქნებიან წარდგენილი და ეს გამოჩნდება განცხადებული პირდაპირ, ხო? მაშინ ქართული ოცნება ხარს არ დაუჭერს. მიუხედავად იმისა, აი რა სიხარბეა უბრალოდ, აი როგორი სიხარბეა წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ინსტიტუციურად სრულად იქმნებარებს
იმიტომ ინდივიდუალურად ესეთი ადამიანები ყავს დანიშნული ეროვნულ ბანკს, აი იმდენად ხარბები არიან აი პოლიტიკური ზეწოლის და გავლენების თვალსაზრისით, რომ უნდა რომ ყველა, აბსოლუტურად ყველა თითოეული საბჭოს წევრი გავლენის ქვეშ ქონდეს. ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის 4 ვაკანტური ადგილის დასაკავებლად განაცხადების მიღება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში 7 თებერვლიდან 1 მარტის ჩათვლით მიმდინარეობდა. სების საბჭოს წევრობის სურვილი სულ 28 პირმა გამოთქვა, საიდანაც კომისიამ 8 კანდიდატი შეარჩია. კანონის მიღება აზიანებს ქვეყნის რეპუტაციასა და მომავალს, აი ესეთი ოფშორების შესახებ პარლამენტის მიერ დაჩქარებული წესით მიღებულ კანონს ეხმაურება. საჯარო განცხადებაში აი ესეთი კანონპროექტის მიზნებთან, პროცედურებთან, სტრატეგიულ ხედვებთან და სხვა ასპექტებთან მიმართებით 10 კითხვას სვამს. მათ შორის საჯარო მიმართვის ავტორებისთვის გაუგებარია, რას ემსახურება განცხადებული მიზანი, შეღავათიანი დაბეგვრის მქონე ქვეყანაში რეგისტრირებული უცხოური საწარმო და აქტივების საქართველოში გადმოტანის პროცესის წახალისება, ამ ოპერაციებზე დროებითი საგადასახადო შეღავათების დადგენის გზით, ექნება თუ არა მასი ღარიბი შემცირებაში, ინკლუზიურობაში ან მოსახლეობის კეთილდღეობაში რამე წვლილი. ასევე რატომ გახდა საჭირო კანონპროექტის დაჩქარებულად განხილვა აუცილებელი, რატომ არ ჩაითვალა მიზანშეწონილად კანონპროექტის ანალიზი მაშინ, როცა განმარტებით ბარათშიც მითითებულია, რომ კანონპროექტი არ არის კავშირში არც სამთავრობო პროგრამასთან და არც შესაბამის სფეროში არსებულ სამოქმედო გეგმასთან. აი ესეთისთვის უპასუხოა კითხვა, ვინ ისარგებლებს კანონის შეღავათებით, რატომ არ გაკეთდა კანონპროექტისათვის რეგულირების ზეგავლენის შეფასება, რომელ ქვეყნებს აქვთ ამგვარი მიდგომისა და პრაქტიკის გამოცდილება და რა შედეგები იქნა მიღებული მათ შორის ნეგატიური. ორგანიზაცია ასევე სვამს კითხვას, რა მექანიზმები იქნება გამოყენებული იმის თავიდან ასაცილებლად, რომ სანქცირებული ინდივიდები არ გახდნენ ამ კანონპროექტის ბენეფიციარები. ასევე როგორი მოქმედებს ეს კანონპროექტი ქვეყნის რეპუტაციასა და მის ევროპულ დღესასრიგზე. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია ეგრეთ წოდებულ ოფშორების კანონს იწონებს, თუმცა პოლიტიკურ დებატებში შესვლას არ აპირებს. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი BMG-თან ამბობს, რომ ნებისმიერი საგადასახადო შეღავათი, რომელმაც შეიძლება ბიზნესის საინვესტიციო აქტივობა გაზარდოს, ყოველთვის მისასალმებელია. ლევან ვებხვაძის თქმით, ჰქონდა კომპანიებთან კომუნიკაცია, რომლებიც სწავლობენ, როგორ იყოს გამოყენებული ეს შესაძლებლობა. ლევან ვებხვაძე ფიქრობს, რომ საგადასახადო შეღავათებით ბევრი კომპანია ისარგებლებს. ფაქტია, რომ ჩვენ ვართ ბიზნეს ასოციაცია და ნებისმიერ საგაცხადო შეხავათ ახალისებას, რომელზეც საუბრობთ ხოლმე, რომელმაც შეიძლება ესეთი ტიპის ბიზნესის საინვესტიციო აქტივობა გაზარდოს, მეტნაკლებად გაზარდოს, ყოველთვის მისასალმებელია. თუ კი ჩვენ ახლა ამ კომპანიებს დღეს თუ გარემო შეიცვალა და რისკების ხური შემცირებულია და ამ ბარიერს მოუხსნით და კომპანიები უკან დაბრუნებიან, ამაზე მე მგონი 2-2-4-ია თუ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არის შესაძლებლობა, რომელსაც ისინი სწავლობენ, მქონდა კომუნიკაცია ამ კომპანიებთან, მათ შორის სატელეფონო და კითხე და მითხრეს, რომ ჩვენ სწავლობთ ამ შესაძლებლობას და შესაბამისად გამოვიყენებთ ამას იმის მიხედვით, როგორ იქნება ეს შესაძლებლობა ჩვენთვის, ჩვენი მხრიდან განახული. სიურპრიზი იყო ამ კომპანიებისთვის თავრობისას გადაწყვეტილება, ანუ თქვენც არიცოდით, რომ თავრობა მუშაობს და ამას შეღავათები, როგორც ეს ან გამკაცრება შეღავათები, ჩვენი გამოცდილება და 5 წელი ვარ машина ყია ბიზნეს ასოციაციაში მე 5 წელია. არის ხოლმე ყოველთვის სიურპრიზი, იმიტომ რომ არასდროს არ წინასწარ არ ცხადდება, ეს პირველი შემთხვევა არ არის, არ ცხადდება გამომდინარე იქიდან, რომ ესე ტიპის გადაწყვეტილებები, რომელიც საგაცხადო კოდექსს ეხება, შეიძლება ვიღაც მიმართ წინასწარ, ანუ ეს რომ წინასწარ ცოდნენ და ვიღაც აქ დაბუზნებდა კომპანიას და მეორე გამოიყენებდა. ხო, ამიტომ ესეთი რამე ყოველთვის ბჭყალებში თქვა სიურპრიზია ბიზნეს ოპერატორებისთვის. ფინანსთა სამინისტროს პირველი კვარტლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში წლის პირველ სამთოში ბიუჯეტმა 5 მილიარდ 200 მილიონი ლარის საგადასახადო შემოსავალი მიიღო, რაც ბიუჯეტის კანონით განსაზღვრული კვარტლის გეგმის 100%-ია. კონკრეტული გადასახადების მიხედვით ბიუჯეტის ყველაზე მეტი თანხა დღგ-დან შევიდა 1 მილიარდ 730 მილიონი ლარი, რაც გეგმის 102.4%-ია. საშემოსავლო გადასახადიდან მობილიზებული შემოსავალი 1 მილიარდ 600 მილიონი ლარი იყო, რაც გეგმის 98.7%-ს წარმოადგენს. მოგების გადასახადიდან მობილიზებულია 620 მილიონი ლარი, აქციზის გადასახადი 515 მილიონი ლარი. რაც შეეხება ბიუჯეტის შემოსავლების სხვა წყაროებს, პრივატიზებიდან პირველ კვარტალში მობილიზებულია 60 მილიონ 900 ათასი ლარი, რაც პირველი კვარტლის გეგმის 169%-ია. მიმდინარე წლის პირველ სამთოში საქართველოს სატრანსპორტო კორიდორით 118000 სატრანზიტო ტრაილერმა ისარგებლა, რაც რეკორდულ რაოდენობას წარმოადგენს და წინა წელთან შედარებით 4%-ით მეტია. კანონმდებლობის მიხედვით თითოეული ტრაილერი 350 ლარის ოდენობით გზაცარგებლობის გადასახადს ეხდის. ბიუჯეტის შესრულების სამთვის ანგარიშის მიხედვით სახელმწიფო ბიუჯეტში გზაცარგებლობის გადასახადიდან 41 მილიონი ლარი შემოსავალი შევიდა, რაც წინა წელთან შედარებით 1 მილიონ 600 000 ლარით მეტია.
თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ვაზიანში გადატანის შემდეგ არსებული აეროპორტი დაიხურება. როგორც BMG-ს ეკონომიკის სამინისტროდან მოგწერეს, ვაზიანში ახალი საერთაშორისო აეროპორტის ამოქმედების შემდეგ ახლანდელი აეროპორტის ტერიტორიაზე ანალოგიური ფუნქციების მქონე ობიექტი აღარ არსებობს. სამინისტროში განმარტავენ, რომ არსებობს წარმოდგენა არსებულმა აეროპორტმა და მისმა ინფრასტრუქტურამ, როგორც ახალმა საინვესტიციო პროექტმა საქართველოს ეკონომიკაში რამოცულობის კონტრიბუცია შეიძლება შეიტანოს. სამინისტრო ახალი კვლევის ჩატარებას გეგმავს იმის დასადგენად, აეროპორტის ტერიტორიის რა მიმართულებით განვითარება იქნება საინვესტიციო და სხვა მიზნებისთვის უფრო მეტად პრიორიტეტული და ეკონომიკური თვალსაზრისით უფრო მეტად მოგებიანი. ტაპ აეროპორტის აღმასრულებელი საბჭოს წევრმა და აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარემ რამდენიმე დღის წინ გიორგი ისაკაძესთან ინტერვიუში აღნიშნა, რომ ტაპის ქართულმა გუნდმა თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში თეა ზაქარაძის ხელმძღვანელობით შეძლო და ტრაფიკი ათჯერ გაზარდა. ასევე ამ წლის მონაცემებით უკვე 57 ავიაკომპანიასთან მითანამშრომლეთ. ფრენკ მერეიდის განმარტებით, ტაპ აეროპორტის მთავარი ამოცანა არის ზრდა და კომპანიის მაგალითზე ზრდა ნიშნავს უფრო მეტ მგზავრს, მეტ ავიახაზებს, მეტ მარშრუტებს და გაზრდილ კავშირებს. ჩვენთვის ზრდა ნიშნავს უფრო მეტ მგზავრს, მეტ ავიახაზებს, მეტ მარშრუტებს, გაზრდილ კავშირებს. წელს აუცილებლად დაგვემატება სამი ახალი ავიაკომპანია. ავსტრიის ავიახაზები მომდევნო თვიდან დაიწყებს ოპერირებას. ნიდერლანდური ტრანსავია 20 აპრილიდან დაიწყებს ოპერირებას. ეს ევროპასთან კავშირს მნიშვნელოვნად გაზრდის. ჩვენ სწორედ ეს გვინდა, რომ გაიზარდოს კავშირი თბილისსა და დანარჩენ მსოფლიოს შორის, განსაკუთრებით კი ევროპაში, რადგან სწორედ ესაა, რაც გვჭირდება. თუმცა ევროპა მხოლოდ დასავლეთი, აღმოსავლეთით, აღმოსავლეთ აზია, ინდოეთი უდიდესი ბაზარია და აუცილებელია, რომ ეს გავითვალისწინო. შესაბამისად, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენი მიზანი ზრდაა, გულისხმობთ მგზავრთა რაოდენობის ზრდას, რათა უფრო მეტი ადამიანი ეწვიოს საქართველოს, უფრო მეტ ქართველს მიეცეს შანსი, რომ საზღვარგარეთ უფრო მარტივად იმოგზაუროს, ვითანამშრომლოთ უფრო მეტ ავიახაზებთან, მაგრამ ამავე დროს ხელი შეუწყოთ უკვე არსებულ ავიაკომპანიებს, რომ თვითონაც გაეზარდონ, რაც კავშირს კიდევ უფრო გაზრდის. ADP მუშაობს 500 ავიაკომპანიასთან ერთად, მხოლოდ თბილისში მათი რიცხვი 57-ია, წლის ბოლომდე კი 60-ს მიაღწევს. ამ ყველაფრის მიზანი სწორედ ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაძლიერებაა, მაგრამ დიდ ჰოლდინგში გაერთიანების უპირატესობა ისაა, რომ როდესაც შეხვედრები გვაქვს სხვადასხვა ავიახაზებთან, რომლებიც სხვა ქვეყნებში ძალიან მოთხოვნადია, შეგვიძლია ვუთხრათ, სხვათა შორის ერთი ძალიან კარგი ადგილი ვიცით, საქართველო, სადაც კვლევა თქვენს ნაცვლად ჩავატარეთ და ჩანს, რომ შესანიშნავი შესაძლებლობა ამ მიმართულების მეტად წარმოჩენა დავიწყოთ. და რადგან ამ ავიაკომპანიებთან უკვე ვთანამშრომლობთ, ისინი გვენდობიან. მათ უკვე ვაჩვენეთ, რომ ჩვენი რჩევები ამართლებს, თანაც მათთან ხანგრძლივი პარტნიორობა გვაკავშირებს. აბიზნესში 20-წლიანი გამოცდილების წყალობით ბევრ ადამიანს ვიცნობ. როდესაც სანდო პარტნიორობას აყალიბებ, როდესაც კარგ რჩევებს გასცემ, როგორც წესი, აუცილებლად მოყვებიან. ამიტომ, როდესაც ვამბობთ საქართველოს შესანიშნავი შესაძლებლობა, ყოველთვის კარგი უკუკავშირი ხდება. საქართველოს მთავრობასა და კომპანია სიმეტრია შორის, რომელიც კურორტშობის განვითარების პროექტზე მუშაობდა, ადგილმონაცვლეობასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს. როგორც ყაზახურ ქართული ეკონომიკური გაერთიანების ხელმძღვანელმა და სიმეტრია სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ გიორგი ჯახუტაშვილმა საქმის კურსს განუცხადა, ამ ეტაპზე რაჭის მასშტაბით 5 ალტერნატიულ ლოკაციაზე მსჯელობა მიმდინარეობს. მისი თქმით, ინვესტორის ინტერესი კვლავ არის რაჭის მასშტაბით კურორტის განვითარების პროექტის განხორციელება, თუმცა მისი კონკრეტული პარამეტრები მას შემდეგ დაზუსტება, რაც ადგილმონაცვლეობაზე შეთანხმდებიან. ცნობისთვის, კომპანია სიმეტრია კურორტ შოუში, სადაც მეწყრული პროცესები განვითარდა, 140 მილიონ დოლარი ამ პროექტის განხორციელებას გეგმავდა. სრულიად შეჩერებულია აქტივობა უშუალოდ შოუის კურორტზე. ცხადია, იქ ეს ვთქვათ, ჩარჩა ჩვენი აქტივები მიწის სახით და გარკვეული შენობების სახით და არა მარტო ჩვენი, სხვა კერძო მესაკუთრეების, თუმცა ბოლო ფინანსური გამოლობაში აქტიურად მიმდინარეობს ხელისუფლებასთან მოლაპარაკება, განიხილება ცხადია მონაცვლეობა ახალი პროექტის განვითარების მიზნით, ვინაიდან ის ინტერესი მანამდე იყო, ეხლაც ნარჩუნდება და ვფიქრობ, ჩვენ ვიახლოთ ამაზე შეთანხმებას. განიხილება 5-მდე ლოკაცია, თუმცა ვარ ჩერჩევის პროცესში და მოლაპარაკებებში. ჩვენი ინტერესი იყო და ცხადია, ეს გაგრძელდება, რომ რაღაც გარკვეული ერთიანი განაშენების გენგეგმაზე დაფუძნებული სწორად განვითარებული პროექტის მიღება უნდა შედეგად. თბილისში ასეთ სურათს ხშირად შეხვდებით. ქვეითად მუსიარულებს, რომლებსაც იჩქარებად არალოდებიან თავის გზას და ძებრა გადასასვლელს ეძებენ. არღვევენ საგზაო მოძრაობის წესებს, მაგრამ პატრული ამას არ ან ვერ ხედავს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკის მიხედვით, ბოლო 5 წელიწადში საპატრულო პოლიციის მხრიდან ქვეითზე გამოწერილი ჯარიმების რაოდენობა 85% შემცირდა. ქვეითის მხრიდან საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ჯარიმების რაოდენობა შემცირდა, თუმცა წლიდან წლამდე მზარდია ქვეითის ჩართულობით ავტოსაგზაო შემთხვევები. ხოლო
გასულ წელს ამ კატეგორიაში 1600-ზე მეტი საგზაო შემთხვევა აღირიცხა და 95 პირი გარდაიცვალა. შესაბამისად, ჯარიმების შემცირების სტატისტიკა ქვეითების ქცევის ცვლილებაზე არ მეტყველებს. ქვეითად მოსიარულეები, როგორ ფიქრობთ, რამდენად ხშირად არღვევენ საგზაო წესებს? ხშირად საკმაოდ. მეც ხშირად დავდივარ ქვეითას და რავი მგონია რომ პირობებიც უნდა იყოს შესაბამისი რომ არ დაარღვიონ. პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია ამბობს, რომ აღსრულების მექანიზმი ამ მიმართულებით უნდა გაძლიერდეს. მისი თქმით, ერთია, რომ ქალაქი ფეხით მოსიარულეებზე მორგებული ხდება, თუმცა ამ პროცესში არ უნდა დაზარალდნენ საგზაო მოძრაობის სხვა მონაწილეები. როგორც ქვეითის გათვალისწინება ხდება, ისე უნდა მოხდეს ავტომობილის მძღოლების უფლებების დაცვას. არის სხვადასხვა მაგალითები ორმის ქვეყნებში, სადაც ძალიან დიდია ჯარიმები და მათ შორის პასუხისმგებლობა აქვს გაზიარებული. თუ ფეხით მოსიარულის მხრიდან მოხდა დარღვევა საგზაო მოძრაობის წესების და ამ შემთხვევაში მძღოლი დაზარალდება, იგივე ვთქვათ, შეიძლება ავტომობილი დააზიანოს ან თვითონაც დაზიანდეს, მის ხარჯებს იხდის ფეხით მოსიარულე, რა ჩვენთან ესე არ არის, უმეტეს შემთხვევაში ყოველთვის მძღოლი გამოდის დამნაშავე, რადგან რთული არის დავამტკიცოთ ის, რომ თუ კამერები არ არის იქ, თუ რაღაცას არ შევესწარით, რთული არის დავამტკიცოთ, რომ ფეხით მოსიარულე იყო დამნაშავე. ამიტომ ვფიქრობ კიდე საკანონმდებლო კუთხითაც შეიძლება ცოტა წინ წავიწლიოთ და რაღაც თანაზიარი პასუხისმგებლობა გავხადოთ კანონმდებლობითაც, რომ უფრო გავამკაცროთ და უფრო დავაბალანსოთ ურთიერთობა ფეხით მოსიარულესა და მძღოლ შორის. თბილისის ახალი სატრანსპორტო პოლიტიკა პრიორიტეტ საზოგადოებრივ ტრანსპორტს და ქვეითად მოსიარულეს ანიჭებს. ქალაქში ჩნდება უფრო მეტი შუქნიშანი და ზებრა გადასასვლელი, რაც თავის მხრივ მოძრაობის ტემპსაც ანელებს და მძღოლების უკმაყოფილებასაც იწვევს. თუმცა თუ მათი მხრიდან მოძრაობის წესების დარღვევას ჯარიმა მოჰყვება ქვეითის მიერ, წესის დარღვევა შეუმჩნეველი რჩება. ავტოექსპერტი შალვა ოპგაიძე თვლის, რომ საგზაო მოძრაობის ყველა მონაწილე თანაბარია და წესების დაცვა ყველას მოეთხოვება, მათ შორის ქვეითებს, რომლებიც ხშირად წესებს არღვევენ. ერთი არის განახლებული საავტობუსო პარკი, განახლებული მიკროავტობუსების პარკი, მიმდინარე პროცესები, რომელიც ამ 18 მეტრიანი ახალი ავტობუსების შემოყვანას, ზონალურ პარკირებას, ინფრასტრუქტურულ, ასე ვთქვათ, პროექტებს და ვთქვათ, თუნდაც მეტროპოლიტენის გაუმჯობესებას ახებ. ეს არის ერთი მხარე, მაგრამ მოძრაობის მონაწილეა როგორც ძღოლი, ასევე ქვეით, ყურსასმენით, მობილურ ტელეფონი ყურზე მიდებული და ზებრი და რაც ყველაზე სამწუხაროა, არა გადასასვლელ ადგილზე, ხო? აი სადაც მოუნდება ის გადასვლა, ეს არის სახიფათო სიცოცხლისათვის და ჯანმრთელობისათვის. ამიტომ, როგორც მძღოლი უფრთხილდება, ასე ვთქვათ, მის სიცოცხლეს, ასევე უნდა გაუფრთხილდეს ქვეითი, აი იმ დიდ, ასე ვთქვათ, უსიამოვნებას, რასაც შემდგომ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევა ქვია. ამ მიმართულებით არსებულ პრობლემებზე საუბრობს საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილიც. ლალიაშვილი აღიარებს, რომ ამ კუთხით ქალაქში გამოწვევებია, თუმცა მისი თქმით, კანონის აღსრულებასთან ერთად აუცილებელია საინფორმაციო კამპანიების ჩატარებაც იმისთვის, რომ ქვეითად მოსიარულეების ჩვევების შეცვლა მოხდეს. ფესმის რომ ქუჩაში შესაძლოა ერთი წუთის განმავლობაში უამრავი დარღვევა იყოს და პოლიცია ვერ დადგება და ყველაფერს ვერ აღასრულებს, მაგრამ თუნდაც კამპანიური ხასიათი ქონდეს ამ ადმინისტრირებას იმისთვის, რომ ფეხით მოსიარულეებს გაუჩნდეთ განცდა იმისა, რომ ეს პასუხისმგებლობაა მათი წესების დაცვა და ასევე ცნობიერების ამაღლების კამპანია ეროვნულ დონეზე. ძალიან კარგად იმუშავა წლების წინ ზუსტად იმ კამპანიებმა თუ აღსრულებამ, რომელიც მიმდინარეობდა ქვეყნის მასშტაბით და მაშინ ხედავდით, რომ ყველა მობილიზებული იყო საგზაო მოძრაობის მონაწილენი, თუმცა ფრაგმენტულ ასეთ კამპანიებს მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, შედეგი აქვს. საქართველოს ადმინისტრაციული კოდექსის თანახმად საგზაო მოძრაობის მონაწილის მიერ, გარდა მექანიკური სატრანსპორტო საშუალების მძღოლისა, საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ჯარიმა 10 ლარია. განმეორების შემთხვევაში ჯარიმა 2 მაგდება, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ამქმედებას მოყვა საავარიო ვითარების შექმნა ან მოძრაობის შეფერხება, ჯარიმის ოდენობა 50 ლარამდე იზრდება. ასეთია სურათი, რომელიც დღეს ქვეითზე მორგებულ ქალაქში გვაქვს. საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის პასუხი მხოლოდ ავტოსატრანსპორტო საშუალებების მძღოლებს მოეთხოვება, არადა საგზაო მოძრაობის ყველა მონაწილეს თავისი წილი პასუხისმგებლობა აქვს.
Ირაკლი კობახიძის ინიციატივა სპორტული მოედნის მშენებლობასთან დაკავშირებით იქნება მეგაპროექტი ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით კი დედაქალაქისთვის. ამის შესახებ კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. მისი განმარტებით აღნიშნული სტადიონი დიდ სარგებელს მოუტანს როგორც ქვეყანას, ისე უშუალოდ დედაქალაქს. ეს იქნება უმაღლესი სტანდარტის სტადიონი, რომელიც თავისთავად ქმნის წინაპირობას იმისთვის, რომ უმასპინძლოთ უმაღლესი დონის მატჩებს თბილისში და დედაქალაქს ყავდეს უფრო მეტი ვიზიტორი, მეტად გაიცნოს ჩვენი ქვეყანა და თბილისის სპორტულმა სამყარომ, ზოგადად და ყველა იმ უცხოელმა, რომელიც ინტერესდება არამარტო სპორტით, არამედ სხვა ერების კულტურით. თქვენ იცით, რომ არსებული სტადიონები, რაც გვაქვს თბილისში, ვერ აკმაყოფილებს იმ სტანდარტს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია, მაგალითად, ჩემპიონთა ლიგის ფინალი ჩავატაროთ, ამ სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს, ამიტომ აღნიშნული გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანი. უნივერსიტეტის კაფთარაძეზე გვირაბის გაყვანა მომდევნო წლის პირველ კვარტალში დასრულდება. ამის შესახებ თბილისის ინფრასტრუქტურის სამოქალაქო სამსახურის უფროსმა გია აბუთიძემ განაცხადა. როგორც ის ამბობს, მას შემდეგ, რაც ერთ თვეში უნივერსიტეტის ქუჩის და ბაგების დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდი გაიხსნება, ახალი გვირაბი უნივერსიტეტის ქუჩის განტვირთვა შეუწყობს ხელს. როგორც ცნობილია, თბილისის მერიამ უნივერსიტეტის ქუჩისა და ბაგების დამაკავშირებელი გვირაბის მშენებლობაზე 14 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერი გუშინ გამოაცხადა. ბაგები უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა, რომელიც დაახლოებით ერთ თვეში უკვე გაიხსნება. რა თქმა უნდა, ეს შეამოკლებს გზას ბაგების დასახლებიდან უნივერსიტეტის ქუჩაზე, ძალიან ბევრი ავტომობილი გადმოვა თავისთავად და იმის გამო, რომ უნივერსიტეტის ქუჩაზეც არ დაგმოხდეს, ასე ვთქვათ, ავტომობილების დაგროვება და არ შეიქმნეს საცურები, ჩვენ ვაკეთებთ გასასვლელს ქავთარაძის ქუჩისკენ, ზუსტად ამ გვირაბის მეშვეობით მოხდება გასვლა. ეს გვირაბი იქნება აი ხიდი, სადაც გადმოდის უნივერსიტეტის ქუჩაზე, იქიდან და უკავშირდება შავიშვილის ქუჩას, რომელიც თავისთავად უკავშირდება ქავთარაძის ქუჩას და ასეთი სახით იქნება სამუშაოების ვადა, საკმაოდ მასშტაბური სამუშაოებია ჩასტარებელი და ვფიქრობთ, რომ მომავალ წლის პირველ კვარტალში დასრულდება. თბილისის მერია წყლის გზატკეცილის გაფართოებას გეგმავს. დედაქალაქის მთავრობამ ტენდერი ვაკის სასაფლაოს მიმდებარე 500 მეტრიან მონაკვეთის რეაბილიტაციაზე გამოაცხადა და პროექტის სავარაუდო ღირებულება 6 მილიონ 700 000 ლარია. ტენდერო აღწერის მიხედვით გზა გაფართოების შემდეგ ავტოტრანსპორტის მოძრაობას განტვირთავს. ტენდერის თანახმად კომპანიას, რომელსაც აღნიშნული პროექტის განხორციელების სურვილი აქვს, 2021 წლის 1 იანვრიდან დღემდე განხორციელებული უნდა ჰქონდეს პროექტის არანაკლებ 225% ღირებულების საგზაო სამუშაოები, რაც 15 მილიონი ლარის გამოცდილების ტოლია. 24-25 აპრილს ღამის საათებში რიკოთის ძველ გვირაბში შეზღუდვები დაწესდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, რიკოთის საავტომობილო გვირაბში, ეგრეთ წოდებულ ძველ გვირაბში, პროფილაქტიკური და დასოფთავების სამუშაოების ჩატარების მიზნით 25 აპრილის ჩათვლით ღამის 1 საათიდან დილის 6 საათამდე ავტოტრანსპორტის მოძრაობა სავალი ნაწილის ერთზოლზე რევერსულად იქნება შესაძლებელი. ამავე დროს მითითებულ პერიოდში საავტომობილო გზის სურამის კვანძის ესტაფონის მონაკვეთზე მისაბმელიანიდან ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა იკრძალება. აღნიშნული რეჟიმით მოძრაობა განხორციელდება საპატრულო პოლიციის უშუალო ზედამხედველობით და კოორდინაციით. სოფლის განვითარების სააგენტო თხილის მწარმოებელი ფერმერებისთვის მიზნობრივ ტრენინგებს ატარებს, რომლის მიზანი მეთხილე ფერმერებისთვის დარგობრივი ცოდნის მიწოდება, არათა მათ მოსავლით, როგორც ხარისხობრივი, ისე რაოდენობრივი მაჩვენებლების გაუმჯობესება შეძლოთ. ტრენინგის მონაწილეებთან და სახელმწიფოს პროგრამის მონაწილე ფერმერებთან შესახვედრად იმყოფებოდა სოფლის მეურნეობის მინისტრი. უწყების ცნობით 30 აპრილის ჩათვლით პერიოდში თხილის კადასტრში დარეგისტრირებულ ყველა ფერმერს შესაბამისი ქულები დაერიცხება. ახორციელებთ გასული წლიდან პროგრამას მცირე ფერმერების მხარდაჭერისთვის, ასევე ხმარებით ინდუსტრიულ ფერმებსაც შეღავათენი აგროკრედიტის ნაწილში. თხილის სექტორს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და ჩვენი მიზანია, რომ მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ ფერმერებს, როგორც ფინანსურად, ასევე ცოდნის კუთხით, რომ მათ შეძლონ უფრო მეტი მოსავლის მიღება და ხარისხიანი მოსავლის მიღება, რაც მთავარია იმისთვის, რომ უფრო კონკურენტუნარიანი იყოს და მეტი შემოსავალი მიიღოს თითოეულმა ოჯახმა და მთლიანად ქვეყანამ. თანამიმდევრული და მიზნობრივი სახელმწიფო პროგრამები საშუალებას აძლევს ჩვენს ფერმერებს, რომ ადგილობრივ და ასევე მსოფლიო ბაზარს მაღალი ხარისხის და კონკურენტუნარიანი პროდუქცია შესთავაზონ. მაგალითად, სამინისტრო მაქსიმალურად არის ჩართული როგორც მეთხილე ფერმერების სუბსიდირებისა და ძახალესების პროგრამებში, ასევე თხილის მამლებებთან ბრძოლის საკითხებში. მნიშვნელოვანია ჩვენ საბოლოოდ მივიღოთ მაღალი ხარისხის პროდუქცია. მაღალ ხარისხზე სულ იქნება მოთხოვნა ევროპულ ბაზრებზე და შესაბამისად ფასიც მისაღები იქნება ფერმერებისთვის.
საქართველოს სასტუმროების ფედერაციის დამფუძნებლის თქმით, წლის პირველ კვარტალში თბილისის სასტუმროებში დატვირთულობის მაჩვენებელი 20%-ით გაიზარდა. საქმენდილის ეთერში 2024 წლის პირველი მეოთხედის ტურიზმში არსებული მდგომარეობის შეფასებისას ის ამბობს, რომ ზამთრის სეზონი სამთო კურორტებზე განსხვავებული წარმატებით მიმდინარეობდა. ყველაზე მეტი ტურისტი წელს გუდაურს ყავდა, ყველაზე აქტიური ქვეყანა კი ისრაელი იყო. გუდაურში წარმატებული ზამთრის სეზონი ჰქონდა ბაკურიანს საშუალო, შარშანდელს ჯობდა. პესიმისტური სეზონი ჰქონდა მესტიას და ძალიან ცუდი გოდერძის. აქედან გამომდინარე, ერთ ჯამში ვერ მოვაქცევთ ყველას, თუმცა დადებითი ტენდენცია ნამდვილად არის. თურქეთის შემთხვევაში მცხოვრების სტატისტიკას არ თვლი, ტურისტებად ძირითადად ჩამოდიან ისრაელიდან. დიდი ზრდა იყო ზამთარში და განსაკუთრებით გუდაურში, უმეტესად ახალგაზრდები მოგზაურობდნენ, რაც ასევე ახალი ტენდენცია, ანუ მათ დაიწყეს რესტორნების და ბარების მოხმარება, რაც ასევე ძალიან კარგია. დასავლეთ ევროპიდანაც გააქტიურდნენ სტუმრები და ასევე ეგრეთ წოდებული გალფის ქვეყნები, რომლებიც 2-3 დღე რჩებიან, თოვს ნახულობენ და მიდიან, განაცხადა ალავერდაშვილმა. 2024 წლის იანვარ-მარტში იახტების იმპორტი საქართველოში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 48.5%-ით გაიზარდა. იანვარ-მარტში საქართველომ 629.510 ამერიკული დოლარის იახტები და სხვა მოცურავე საშუალებები შეიძინა. მაშინ როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში საქართველოში 328.820 ამერიკული დოლარის ღირებულების მოცურავე საშუალება შემოვიდა. რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც საქართველომ 2024 წლის სამთვეში ყველაზე მეტი იახტა იყიდა. ესენია ბელგია 327.320 ამერიკული დოლარის ღირებულების იახტები, ამერიკის შეერთებული შტატები 158.910 დოლარის იახტა, უკრაინა 63.530 დოლარის იახტა, პორტუგალია 46.460 დოლარის, კანადა 21.620 დოლარის. ცნობისთვის, გასულ წელს ჩამურად საქართველომ 3.500.000 ამერიკული დოლარის იახტა და სხვა მოცურავე საშუალებები იყიდა, რაც 2022 წლის მაჩვენებელზე ნაკლებია, როცა ქვეყანაში 4.100.000 ლარის იახტა შემოვიდა. საქართველოსთვის ხორბლისა და ფქვილის თავარი მომწოდებელი კვლავ რუსეთია. საქსტატის მონაცემებით 2024 წლის იანვარ-მარტში ხორბლის იმპორტი სრულად და ფქვილის იმპორტი 97%-ი სწორედ რუსეთზე მოდის. აღსანიშნავია, რომ პირველ კვარტალში ხორბლის იმპორტი გაიზარდა, ფქვილის კი შემცირდა. პირველ კვარტალში საქართველომ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 50%-ით მეტი 61.436 ტონა ხორბალი და მუსლინი იყიდა, რაშიც 15.100.000 ამერიკული დოლარი გადაიხადა. თავარი საიმპორტო პარტნიორი რუსეთია. ხორბალი რუსეთიდან იმპორტირებული მეოთხე უმსხვილესი საქონელია. მეღვინეობა ფაფრისველში აცხადებენ, რომ რუსეთში ექსპორტის ზრდა ქართული ღვინის დარგის განვითარებისთვის ნეგატიური მოვლენაა, როგორც კომპანიის დამფუძნებელმა შალვა ქურდაძე. საქმის კურსის ეთერში განაცხადა, მცირე მარნების ნაწილი დასავლეთის ბაზარზე ორიენტირებული და რუსეთში ღვინო არ გაქვს. თუმცა მისი თქმით, კომპანიების დიდი ნაწილი უპირატესობას მაინც რუსეთს ანიჭებს, რის გამოც ამ ბაზარზე მთლიანი ექსპორტის თითქმის 80% მოდის. შალვა ქურდაძის თქმით, საჭიროა, რომ უფრო აქტიურად მოხდეს დასავლეთის ბაზრებზე ქართული ღვინის პოპულარიზაცია და მარკეტინგი. ცნობისთვის, იანვარ-მარტში საქართველოდან 29.054 ტონა მოცულობის 83.592.000 დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა ექსპორტზე, რაც გასული წლის საექსპორტო ღირებულებას 48%-ით აღემატება. ქართული ღვინის მთავარი სარეალიზაციო ბაზარი ტრადიციულად რუსეთი იყო, თუმცა წლის პირველ კვარტალში ღვინის მთლიან ექსპორტში რუსეთის წილი კიდევ უფრო 78%-ამდე გაიზარდა. საქართველოს ბანკი ბიზნესის მხარდაჭერას აგრძელებს. ამჯერად ფინანსურ ინსტიტუტთან პარტნიორობით კომპანია G-Tex-მა გლობალური ბრენდის კიაბის პირველი ფილიალი ისტფონჯი გახსნა. პროექტის ჯამური ღირებულება 2.700.000 ლარია. კიაბის პირველი ფილიალის გახსნის ცერემონიაზე სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ დაეთვალიერებინათ ახალი კოლექცია და ამასთან მიიღოთ სპეციალური 20%-იანი ფასდაკლება. კიაბი ფრანგული ბრენდია, რომელიც 1978 წელს დაარსდა და ის 26 ქვეყანაში 606 მაღაზიას ფლობს. ბრენდის მიზანი ხელმისაწვდომი მოდის კონცეფციის დანერგვაა.